Მე ჩემს ერთ წუთს სათქმელს ვუთმობ დედებს, ბებიებს, ექთნებს, დიასახლისებს, ძიძებს. ჩემს ერთ წუთს სიამოვნებით დაუთმობდი მსმენელს, მაყურებელს, ანუ მათ, ვინც სცენაზე არ დგას. თქვენ გაქვთ ერთი წუთი და რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკოთ. თუ გინდა ფეგურზეც ილაპარაკოთ, თუ გინდა გარელაპარაკოთ. თქვენ თქვენ ძმაკაცებზე ილაპარაკეთ. თუმცა რა, რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკეთ. თქვენ გაქვთ ერთი წუთი, რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკეთ. ეს რობოტი არის სამგანზომილებიან პრინტერზე დაბეჭდილი. აი ესენი ყველაფერი არის დაბეჭდილი. ანუ ეს არ არის არაფერთან გამოჭრილი, არც საერთოდ ნაკიდი არა გვაქვს ეს ნაწილები. ეს არის აი ეს ნულიდან დაბეჭდილი, არაფრისგან არის შექმნილი. და შემდეგ ამ რობოტს ჩვენ ვასწავლით უკვე ქცევებს, ანუ მოძრაობას. მოძრაობა ძალიან ადვილია, ანუ ძრავები ექნება ყველა სახსარში. და რაღაც მარტივი მოძრაობა შეიძლება გააკეთებინო, მაგრამ თავარი არის რომ გააკეთებინო რაღაც გააზრებული მოძრაობა. სიტყვაზე მაგალითად პიანინოზე რაღაცა შეუძლია დაუკრას. რო გაივლი სიტყვაზე ხელი გამოგაყოლოს. ან დაუშვათ ვიღაცა რომ შემოვა ოთახში, მიიხედოს ესე და მასკას მიაქციოს ყურადღება. რაღაც ერთ თვეში უკვე მოჩენილები უნდა ვიყოთ ამის ასე თქვა სიცოცხლის შადგმას. შეიძლება გავაკეთოთ რეზინის კანივით, შეიძლება ფერიც იყოს რაღაც ისეთი კანის. კანის ქვე შეიძლება გავაკეთოთ კუნთები. ანუ ტექნიკის არის სპეციალური ესეთი მოწყობილობები, რომლებიც დაუშვათ ძაფია, რომელიც დენსრომისა მიკუმშება. და ეს კუნთების მაგერად გამოვიყენოთ, დაუშვათ შეიძლება გაღიმება ასწავლო ან რაღაც ესე წარბების აწევა ან რაღაც ესე რო გააკეთოს. ეს არის შეიძლება ითქვას რაღაც ეს ბაზა, რომელზეც შეიძლება ბევრი ექსპერიმენტების გაკეთება რობოტიკაში.